გამიხარდება. გენაცვალე. რაც შენ გააკეთე და რასაც აკეთებ, ეს არის ყველაფერი ღვთის მადლი, გია. ყველას არ შეუძლია თავგანჭირული და თავდადებული სიყვარული. ეს არის მხოლოდ ერთეულების ხვედრი. ეს არის ნიჭი ღვთისგან აბოძები. და შენ გაქვს მრავალფეროვანი ნიჭი და აი ამ მრავალფეროვანი ნიჭით დაჯილდოებული ხარ. რაც მთავარია, კარგი ადამიანი, სამშობლოს და საკუთარი ერის მოსიყვარულე ხარ. შენ გაიხარე. ძალიან მიყვარხარ. მადლობ. ამიტომ ერთი პატარა ლექსი დაგიწერე. დიახ. ეხლა თუ მომისმენთ. გისმენთ, გისმენთ. შენ საქართველო გაუღე კარი, შენ შვილს ღირსეულს დიას, სამშობლოს ბედით გულშეწუხებულს, ჭეშმარიტ რაინდს გიას, შენი გულიდან მოდის სიკეთე, გზა მართალი შენი, მამულზეც ზრუნვა და თავდადება ბედიღბალია შენი. შენ გაიხარე მრავალჟამიერ და შენთან ერთად ყველამ, ვისაც სამშობლო გულწრფელად უყვარს ჩვენი გამზრდელი დედა, არ დაიღალო, ღმერთია შენთან, შენ ხარ რაინდი, გმირი, გამბედავი და გამორჩეული, ერის ნამდვილი შვილი. შენ გვერდით ვდგევარ, სხვა რა განძი მაქვს, დედა სამშობლოს გარდა, მე ჩემი ქვეყნის ბედი ავკივდე, ჩემი მომავლის დარდაც. გაიხარე გია. თქვენი ჭირიმე, ძალიან დიდი მადლობა თქვენ შემოგევლეთ. აი რო ჩამოვა, ჩემი ლექსები უნდა აგამღერებიო გია საყვარელო, ძალიან მიყვარს. მადლობთ, დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა..